Дорогашвили Басилашвили схмауриани дао финалур этапзеа. Нега Дорогашвилма сасамартлос укое мешвиде чвенеба мисе. Тумца Басилашвилис адвокатеби амбобен ром чвенебеби уртиерт гамомрицхавеа. Сакмис прокурори ки гамомтрунебел ганеченселодеба. Хоарендел процессе нега Дорогашвили Николас Басилашвилис китхоебс упасухебс. Батон Николозе ампасухс апротестебс. Батон Николос могецема чесадзлевлеба хвал даусват китхоеби цхадия калбатон нелис. Николас Басилашвилис ყოფილი ცოლის დაკითხვის დროს ნერვებმა უმტყუნა. Სხდომის დარბაზში დისტანციურად ჩართული ქვეყნის ნომერ პირველი ჩოგანი დოროყაშვილისთვის კითხვების დასმას ითხოვდა, თუმცა 4 საათის განმავლობაში დოროყაშვილი ბასილაშვილის ადვოკატების სანდოობის ტესტს აბარებდა. ქართულად რომ მითხრათ? ყველა ტერმინი ითარგმნება ქართულად. Дорогашвилис мткицебит царматебули чокбуртелис царматебули карьера мисси дамсахвореба иго да спортсменис меуглис цховрებით цхоვრობდა. Амис დასადასტურებლად адвокатებმა чокбуртის თამაშის მთავარი წესების განმარტება მოითხოვეს, თუმცა დაზარალებულმა ქალმა თქვა, რომ чокбурти царсულში დატოვა და ინფორმაცია მისმა ქვეცნობიერმა დაბლოკა. Ქალბატონი პროკურორი წერს ასოხებს ქალბატონებს, უბრალოდ ტელეფონი წიგნი. Да ეს უკვე მე შემიძლია განახო ტელეფონი. Განახო? Адвокатებმა დაკითხვის დროს დოროყაშვილის წინ მობილური ტელეფონი შენიშნეს. Მათივე ინფორმაციით დოროყაშვილს ტერმინოლოგიის განმარტებების სწორ პასუხებს წერდნენ. ეს უნდა დაამტკიცოთ, ან გუდიშვილი უნდა მოიხადოს ამ დოროყაშვილის მტკიცებით ბასილაშვილი ძალადობის შემდეგ მას საბანკო ბარათებს უბლოკავდა და გენერალური მინდობილობის მიუხედავად თანხის გამოტანის შესაძლებლობა არ ჰქონდა. ადვოკატების კითხვაზე არაერთი მოთხოვნის ფონზე, რატომ არ თანხმდებოდა ბასილაშვილის განქორწინებაზე, დოროყაშვილმა შეკითხვას არ უპასუხა. Хмауриани процессидан ირკვევა, რომ დოროყაშვილმა პოლიცია სავარაუდოდ ბასილაშვილის მხრიდან თვალთვალის გამო განცხადებით მიმართა. ირკვევა ისიც, რომ ნელი დოროყაშვილმა ყოფილი ქმნის თვალთვალის მიზნით სავარაუდოდ კერძო დეტექტივი დაიქირავა. არ ვიცი რატო დამისვეს ეს შეკითხვა. ხვალ არის პროცესი, გრძელდება ჩემი დაკითხვა და ხვალ დასრულდება და მოგახსენებთ კომენტარში. არ მაქვს ვალდებულება ჩემს ხალხთან, როგორც ადვოკატს. Ის ინფორმაცია, რაც მე გამაჩნია, ეს განმარტა. ბასილაშვილის მხარე დარწმუნებულია, რომ სასამართლომ დაინახა დაზარალებული სანდო მოწმე არ არის, იტყუება და ურთიერთ საპირისპირო ფაქტებზე საუბრობს, რადგან არც ფიზიკური და არც ფსიქოლოგიური ძალადობა არ ყოფილა. საქმის პროკურორი კი გამამტყუნებელი განაჩენის მოლოდინშია. მოთავსებულია არაერთი მტკიცებულება, რომელიც ხალსახა დადასტურებს, რომ ნელი დოროყაშვილის მიერ სასამართლოში გაჟღერებული ინფორმაცია წინა პროცესებზე, დღევანდელ პროცესებზე არ შეესაბამება სიმართლეს. არსებობდა გარკვეულ საკითხთან დაკავშირებით ეჭვი, რომ ნელი დოროყაშვილი რაღაც ინფორმაციების შეგროვებას ცდილობდა. დასკვნითი სიტყვების მოსმენის შემდგომ სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, ბრალდების ხარეს აქვს მოლოდინი, რომ ეს იქნება გამამტყუნებელი განაჩენი. Варсклавური წყვილის სკანდალური პროცესი ხვალ 10 საათზე გაგრძელდება და შეკითხვებს დოროყაშვილს ბასილაშვილი დაუსვამს.